მოგესალმებით. ეთერშია გურიის ახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე მუშაობს. საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი გურიის რეგიონის ჟურნალისტებს შეხვდა და მათ მიერ დასმულ შეკითხვებს უპასუხა. შეხვედრას რეგიონის მედია საშუალებების წარმომადგენლების გარდა ოზურგეთის საზოგადოების ნაწილიც ესწრებოდა. ჟურნალისტებს საშუალება მიეცათ მათთვის საინტერესო შეკითხვა ქვეყნის პირველი მოქალაქისთვის დაესვათ. ყოფილმა პრემიერმა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, სოციალურ თუ ეკონომიკურ თემატიკაზე ისაუბრა. გადით ქუჩაში, გადით ქუჩაში და თქვენ ნახავთ. გადით რომელი სახელმწიფოს ქუჩაში გნებავთ, ამერიკაში ჩაგიყვანთ, გინდათ საფრანგეთში ჩაგიყვანთ და გაჭირებულებს უამრავს გაჩვენებთ. მაგრამ კიდევ ხას უსვამ, რომ ჩვენი ეკონომიკა არ არის ჯერ შესადარი ასეთ სახელმწიფოებში. თუმცა 15 წელიწად რომელსაც მე ვამბობ 2030 წლისთვის რომ ჩვენ ხელგვეწიფება და თუ ასეთი მიმართულებით სწორი მიმართულებით წავიყვანთ ქვეყანას ესეთ თავრობა შევინარჩუნებთ როგორც ხავს დღეს ჩვენ გვაქვს რეალური შანსი იმის რომ 2030 წლისთვის მათი მსგავსი ეკონომიკა იყოს საქართველოში პარლამენტის მოახლოებული არჩევნები განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა გახლდათ. ივანიშვილმა ქართული ოცნების ოპონენტი პარტიები მოკლედ შეაფასა. საერთოდ ჩემი დამოკიდებულება დღესაც ესეთია, რომ პარტიები უნდა გააქტიურდნენ, უფრო მეტი პარტიები უნდა იყოს, მეტი არჩევანი უნდა ქონდეს საზოგადოებას და მეტი სოლიდური პარტიები უნდა იყვნენ. პირველ რიგში, აი რასაც ვაკეთებთ დღეს ჩვენ, ეს შეხვედრაც რაზეც არის გამიზნული, რომ საზოგადოებამ კარგად გაიაზროს, ვინ აირჩიოს, ვინ უნდა მიხედოს ქვეყანას, ვინ უნდა გადაწყვიტოს და განსაზღვროს აი ეს პოლიტიკა სწორედ. ამ არჩევნებით გადაწყდება სწორედ, რამდენად სწორედ ავირჩევთ. კიდევ დაჟინებით ვიმეორებ, რომ ამ შემთხვევაში სახელმწიფოებად, რომელსაც შეუძლია აზროვნება და რომელსაც პარტიას, რომელსაც შეუძლია ზრუნვა სახელმწიფოზე, პირველ რიგში ავირჩიოთ პარტია, რომელიც ჩვენგან არჩეულია და ხალხის სამსახურშია. ბიძინა ივანიშვილმა ტელეკომპანია გურია ტივის შეკითხვასაც უპასუხა. საარჩევნო ოლქების ახლებურ დაყოფასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, როგორ აფასებთ იმ ფაქტს, რომ მაჟორიტარული ოლქების საზღვრები არ ემთხვევა ადმინისტრაციულ საზღვრებს, მაგალითად ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ნაწილი მოსახლეობის ირჩევს ფოთის მაჟორიტარს და ნაწილი ირჩევს ლანჩხუთ-ჩოხატაურის მაჟორიტარს. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეძლებს ფოთის მაჟორიტარი მაგალითად შრომის ან ნატანების მოსახლეობის პრობლემების ლობირებას პარლამენტში? მადლობა. კარგი კითხვა დასვით. რა თქმა უნდა, გადამატებით სირთულეებს აჩენს ეს, მაგრამ ჩვენ იძულებული ვიყავით, უბრალოდ ხელისუფლება იყო იძულებული, რომ ეს რეფორმა გაეტარებინა. რამე თუ ეს მოთხოვნაა, გახსოვთ, დიდი დისბალანსი იყო, სადღაც იჭერს 2000 კაცი ირჩევს, სადღაც 60000 კაცი ირჩევს მაჟორიტარ დეპუტატს და ესე ვთქვათ, ევროპული სტანდარტებიდან იყო მოთხოვნა, პარლამენტმაც ეს მიიღო, ესეთი კანონი. რა თქმა უნდა, ეს დამატებით პრობლემებს შექმნის და იმედია, რომ ჩვენი ამომრჩეველი, ჩვენი საზოგადოება არის საკმაოდ გამჭრიახი და იმედია, რომ ამ სირთულეებსაც გადავლახავთ, თუმცა შეიძლება ამან დამატებითი ხარვეზები გააჩინოს. შეხვედრა მედიასთან ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში გაიმართა. ყოფილმა პრემიერმა აღნიშნა, რომ თეატრის რემონტი, როგორც დაპირებული იყო, მალე დაიწყება. თეატრში შეხვედრის პარალელურად თეატრის წინ ნაციონალური მოძრაობის აქცია მიმდინარეობდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ ივანიშვილი ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე წევრს გაესაუბრა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხთომაზე საპრივატიზაციო ქონების ნუსხა დაამტკიცეს. შემოქმედის მაჟორიტარის მოთხოვნით ამ სიიდან შემოქმედია მოიხეს. საპრივატიზაციო ქონების ნუსხიდან შემოქმედში არსებული მიწის ნაკვეთის ამოღება სოფლის მაჟორიტარმა მოითხოვა. როგორც მან ხდომაზე განაცხადა, ის ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობდა და ეს საკითხი აუცილებლად მოსახლეობასთან უნდა შეათანხმოს. უმრავლესობის გადაწყვეტილებით საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხიდან შემოქმედში არსებული მიწის ნაკვეთი ამოიღეს. ქუჩას ამოდი ჩვენთვის შემოქმედის მოსახლეობას. თუ მას მიაშენ, რომ არ არის საჩვარო გასაყიდის ტერიტორია, ჩვენ არსად არ გვეჩქარება. გაარკვიონ კიდევ ერთხელ მოსახლეობასთან, კიდევ ჩამოყალიბდნენ და შემდეგ გავიდნენ გასაყიდის. აფინიშნო მაგას არა. ასე რომ ლაფსუსი რომელი დაყოფილია. ჩვენ ამ რეგლამენტი არ დაგვირგვებია, რადგან დადეკილი არ იყო. ეს ასე არ არის. ხარ აქ შეხება მნიშვნელოვან საკითხს. ჩვენთვის მაგას მნიშვნელოვანი იყო ეს საკითხი, რომელიც ახლა მივიღეთ დადგენილ წარმოებაზე. ეს არის აბსოლუტურად გამჭვირვალობა ყველა იმ ორგანიზაციის IP-ს რომელიც ფინანსდება ბიუჯეტიდან. აქ მე მინდა ხაზი გაუსვა. არა მარტო იმ IP-ებს, რომლებიც ჩვენ შექმნილია, არამედ ნებისმიერი პროგრამა, რომელიც დაფინანსდება ვალდებულებას, მან ვალდებულებ ჩვენ, რომ მან აუცილებლად ის უნდა გამოაქვეყნოს, თუ სად როგორ იხარჯება ხალხის პული.
ხდომაზე მუნიციპალიტეტის ორგანოების დაწესებულებების და მუნიციპალიტეტების ბიუჯეტის სახსრებიდან დაფინანსებული კერძო სამართლის იურიდიული პირების მიერ საჯარო ინფორმაციის პროაქტიულად და საჯარო ინფორმაციის ბეჭდური სახით გამოქვეყნების წესისა და გამოსაქვეყნებელი საჯარო ინფორმაციის ნუსხის საჯარო ინფორმაციის ელექტრონული ფორმით მოთხოვნის სტანდარტის დამტკიცების შესახებ ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო. Ქალაქ ოზურგეთში ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება გრძელდება. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა გზის არეაბილიტაციო სამუშაოები მოინახულეს. თათია სამსონიძე განაგრძობს თემას. თენიაშვილის ქუჩის მცხოვრებლებს გზის პრობლემა წლების მანძილზე აწუხებდათ. რამდენიმე თვის წინ გამართულ შეხვედრაზე ქალაქის მერი ადგილობრივებს აღნიშნული პრობლემის მოგვარებას დაპირდა. თენიაშვილის ქუჩის რეაბილიტაცია შეპესე გზამშენი 18 აწარმოებს. გასავლელად ძნელი იყო აქამდე გზა, ახლა კეთდება უმაღლესაც, ეს საშვილიშვილოდ შეიძლება ითქვას საშვილიშვილო გზა, იმიტომ რომ აიწია დონე, დაბალში იყო, წყალი უდგებოდა, ჭაობში გზა ვერ ინარჩუნებს თავისთავად, რამდენიც არ უნდა დაიგოს, ახლა უკვე სხვა სიტუაციაა. აქტიურ ფაზაში გრძელდება ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება ჩვენს ქალაქში. ამჟამად იმყოფებით საურთენიეშვილის ყოფილი გაგარინის ქუჩაზე, სადაც მიმდინარეობს ასფალტის საფარის დაგება. გარდა ამ ქუჩისა კიდე რამოდენიმე ქუჩა დაგვრჩა დასაგები, ანუ ჯამში 16 ქუჩა დაიგება მთლიანად ქალაქში. მომავალი წლისთვის ქალაქში არ დაგვრჩება არც ერთი ქუჩა ჩვენ, სადაც არ გვექნება ასფალტის საფარი. მოხსენებაც ძალიან ცუდი სიტუაცია და მდგომარეობა იყო ამ ქუჩაზე, თენიეშვილის ქუჩაზე, ყოფილი გაგარინის ქუჩა გახლავთ ეს, სადაც ძალიანად გაფუჭებული იყო ასფალტო ბეტონის საფარი, დიდი ხანი აქ სამუშაოები არ ჩატარებულა, ეხლა როგორც ხედავთ იგება ახალი გზის საფარი, რომელიც ძალიან შეცვლის მოძრაობას და დაარეგულირებს ნამდვილად როგორც ქვეითად გადაადგილების, ისე ტრანსპორტის მოძრაობას. უახლოეს პერიოდში ასფალტის საფარის დაგების სამუშაოები რუსთაველის, წუწუნავას, წიტაიშვილის, პუშკინის, ჯორჯიაშვილისა და გლონტის ქუჩებზე დაიწყება. სასტუმრო ანდამანში კონფერენცია ტურიზმის განვითარების პერსპექტივები გურიაში გაიმართა. კონფერენცია საერთაშორისო ბიზნესის განვითარებისა და ინვესტიციათა ხელშეწყობის ცენტრის მიერ გაიმართა. კონფერენციის მთავარი მიზანი გურიის ტურისტული პოტენციალისა და ცნობიერების ამაღლება გახლავთ, ასევე შემდგომი განვითარებისთვის პოტენციურად დაინტერესებული მხარეების მოზიდვა. შეხვედრას გურიის მუნიციპალიტეტების, საჯარო და კერძო სექტორების წარმომადგენლები, ტურიზმის ექსპერტები, ტურისტული კომპანიების, საქართველოს ტურისტული ასოციაციის, ტურიზმის ეროვნული სააგენტოს, აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის, მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენლები, რეგიონში ტურიზმში ინვესტირებით დაინტერესებული უცხოური კომპანია და პროექტის დონორი ორგანიზაცია დაესწრო. დღევანდელი კონფერენცია გაიმართა ჩვენი ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება UNDP-ს ავტორის განვითარების ფონდისა და ასევე შვეიცარიის კოოპერაციის თანამშრომლობის ოფისის ხელშეწყობით, ასევე გურიის გუბერნიის ოფისთან თანამშრომლობით, და მისი მთავარი მიზანი არის ტურიზმის სფეროში ჩართული სხვადასხვა მონაწილე მხარეების, იქნება ეს სამთავრობო სექტორი თუ კერძო სექტორი, აქტიური მონაწილეობა გურიაში ტურიზმის განვითარების პერსპექტივების, სამოქმედო ნაბიჯების დაგეგმის მიზნით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მიესალმება ინიციატივას, რაც კონკრეტულად გურიის მხარეში ტურიზმის განვითარებას შეუწყობს. დღევანდელი კონფერენცია არის ის დასაწყისი შემდეგი თანამშრომლობისას, სადაც რასაკურველია ჩვენ ჩართულები ვიქნებით კერძო სექტორთან ერთად და დონორ ორგანიზაციებთან ერთად და აბსოლუტურად მივახცევთ იმ შედეგს, რასაც ტურიზმის განვითარება ჰქვია გურიის მხარეში. ჩვენ უნდა მივახციოთ ტურიზმის განვითარების იმ დონეს, რომ ტურიზმა თვითონ ამოირჩიოს ჩვენი რეკლამირების შედეგად გურია როგორც ტურიზმის, ესე იგი განვითარების მასშტაბები თვითონ უნდა ამოირჩიოს, აი როგორც ხდება ეს ბათუმში, აჭარაში და ამას ჩვენ მივახცევთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გაუკეთებთ რეკლამას და ჩვენი საქმეებით დავამტკიცებთ იმას და შეუწყობთ ხელს აი ტურიზმის განვითარებას. დღევანდელი კონფერენციაც ამის წინანიშანია და მე ვიმედოვნებ, რომ დღევანდელი კონფერენცია ერთი კიდე სწორი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ტურიზმის განვითარების სფეროში გურიის რეგიონში. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.